სიკვდილი კი მერჩი უნდა ასეთ ცხოვრებას. ღმერთს გეფიცები მართლაც ლაპარაკობ. ასეთ დატანჯულ ცხოვრებას არ მინდა არაფერი, ყველა დავტანჯე, მეც ვიტანჯები. დუღალე წყალი გადამესხა და მერე განგრენაზე გადავიდა და ასე დავრჩი. ჯოჯოხეთურად ვიტანჯები, რა ვარ, აბა ფეხზე ვერ ვდგები, ვერ დავდივარ, კასტელებითაც ვერ დავდივარ. და მართლაც, ჯოჯოხეთური იყო ის ყოველივე, რასაც მე, ჩერნოვეცკის ფონდის კორესპონდენტი შევესწარი, როდესაც ღვთისნიერ ქალბატონს დარეჯანს ვესტუმრე. წლების წინ ფეხის თითები დაეწვა. უფულობის გამო კი საბრალო ქალმა ის მალამოები ვერ იყიდა, რომლებიც ექიმმა დაუნიშნა. საშინელ შედეგს თავადაც ხედავთ. მარჯვენა ფეხზე კი მხოლოდ ნახევარი ტერფი და ორი თითია. ყველა უბედურების სათავე 2017 წელს დაიწყო, როცა დიალიზ დამოკიდებული გახდა. სიცოცხლისთვის საშიში გაზის ეს ბალონი დარეჯანისთვის ხსნაა ზამთრის ყინვაში. ახალგაზრდობაში არასდროს წარმოვიდგენდი ასაკში ასეთი თუ რამე დამემართებოდა. შეხედეთ კეთილ თვალებს. თვალები ხომ სულისარკეა. ნუ თუ ეს ღვთისნიერი ქალი ასეთ ტანჯვას იმსახურებს. საჭიროა ოპერაცია. კერძოდ ხელზე უნდა დამაგრდეს ხელოვნური ფისტულა, რომელზეც შემდგომ დიალიზის აპარატი დამაგრდება. ეს არის ერთადერთი და უკანასკნელი გზა იმისთვის, რომ ამ ღვთისნიერმა ქალმა უბრალოდ იცოცხლოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.